ეს გუდერცია. ბათუმიდან 100 კილომეტრში, ზღვის დონიდან 2200 მეტრზე მდებარე სამთო სათხილამურო კურორტი. აქ ყველაფერი ახლა იწყება, კონკრეტული გეგმით და ამბიციური მისიით. წლის ნებისმიერ სეზონზე გახდეს კავკასიაში პირველი. 7000 მოთხილამურეზე გათვლილი კურორტი, გუნდულებისა და ბავშვის სახის 2-4 კილომეტრის სიგრძის ახალი საბაგირო, მოთხილამურეები საკუთარ შესაძლებლობებს 8 კილომეტრიან სათხილამურო ტრასებზე გამოსცდიან. მოყვარული, დამწყები და საბავშვო ასაკის ჯგუფები სხვადასხვა სირთულის ტრასებით ისარგებლებენ. ნებისმიერ მსურველზე მორგებული სასტუმროები, აპარტამენტები, კოტეჯები, სავაჭრო და გასართობი ცენტრები, კაფეები, რესტორნები, ფაბები, უამაზესი პიაცა. ეს ზამთრის ზღაპარია. ზღაპარი გუდერძიზე ასე გრძელდება. ზაფხულს აქ სხვა ფერი აქვს. ეკოლოგიურად სუფთა, წიწვოვანი ტყით დაფარული გარემო, გრილი და მშრალი ჰავა, უნიკალური ტბა, საპიკნიკე და მოსასვენებელი ადგილები, რეკრეაციული ზონა და ველომოყვარულებისთვის კომფორტული გარემო ნებისმიერ სტუმარს დაუვიწყარ შთაბეჭდილებას პირდება. Gudirdzi, ყველა სეზონის შემთხვევაში.